წარმოუდგენელ თემებზე საუბრობს მოსახლეობა 21 საუკუნეში, მე-16 მე-17 საუკუნის პრობლემებზე ლაპარაკობს ხალხი იმას, რომ წყალი არ აქვს, გაზი არ აქვს, ზამთარში სივა, ზაფხულში კატასტროფა ხდება, გველები დადიან და ბავშვებს საფრთხე ემუქრებათ, სკოლა, საბავშვო ბაღი რა მდგომარეობაშია, სოფელს ამბულატორი არ აქვს, ყველაფერი განადგურებულია. Და ჩვენ ლაპარაკობთ ამასობაში სოფელზე, რომელიც იცავს ჩვენს ქვეყანას, რომელიც საზღვარზეა და რომლის მოსახლეობაც მეციხოვნეებად არიან ქცეული ამ ქვეყნის გადასარჩენად. შეუძლებელია, რომ ხელისუფლება ასეთი უპასუხისმგებლო იყოს და ასეთი სამარცხვინო, როგორც აი უდაბნოში ჩანს, რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. მე პირობას ვდებ, რომ 2 ოქტომბრიდან ქართული ოცნების გამარჯვების ჩემი საგარეჯოში მაჟორიტარობის პირობებში 2 ოქტომბრიდან ამ სოფელს ყველა პრობლემა მოუგვარდება. ყველა 7-ვე მთავარი თემის მოგვარება: წყალი, გაზი, გზა, სკოლა, საბავშვო ბაღი, ამბულატორია, დასაქმება, ანუ ის მთავარი თემები და პრობლემები, რომელიც მოსახლეობა ყოფს, 2 ოქტომბერს დაიწყება ამ ყველაფრის მოგვარება: მიწების დაკანონება, სახლების დაკანონება. შეიძლება ვლაპარაკობდეთ საზღვრისპირა სოფელზე, სადაც მოსახლეობას სახლი და მიწა არ აქვს დაკანონებული და ისტაბილურობის განცდაც კი არ აქვს, რომ მისია და იქ უნდა დარჩეს. ამ სოფელში ხალხი უნდა დავაბრუნოთ, ვინც წასულია. და არა ის, რომ ხალხი გარბოდეს და გამგებელი ეუბნებოდეს, რომ სადაც გინდათ წადით, თუ აქაურობა არ მოგწონთ. ჩამოიყვანეთ სააკაშვილი და თქვენი ერთმანეთს გადაშენ, ნახოს აი ეს სკოლა რა რა დღეშია, ანახოს 400 სკოლა კი გაარემონტა ივანიშვილმა, მაგრამ ცოტა სახელმწიფოსაც აქვს ვალდებულება. ბაღი გავერანებული, შენობა გავერანებული, 50 კილომეტრია საგარეჯომდე და აქ არ არის ერთი ამბულატორიაც კი. სოფელს 35 წელია სოფელი დაარსდა და 35 წელია წყალი არ აქვს, არც შევარდნაძემ, არც სააკაშვილმა, მისმა გამგრძელებელმა და მისმა მოწაფემ არაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ სოფელს წყალი ჰქონდეს. მეტიც, თუჯის მილები ამოყარა ვანო მერაბიშვილმა, მოიპარა, წაიღო და იმის ნაცვლად ჩაყარა მილები, რომლითაც სოფელი ფეში ერთხელ იღებს ერთი დღით წყალს. ეს არის გაუსაძლის პირობებში რომ ამყოფა საკუთარი მოსახლეობა.